თავი მეცხრამეტე. მიუგო იობმა და უთხრა: როდემდის უნდა მიშფუთებდეთ სულს და გვემდეთ სიტყვებით? უკვე მეათეჯერ შეურაცხმყავით მე და გამიუცხოვდით უსირცხვილოდ. თუ მართლა შევწდი, ჩემთანვე დარჩება ჩემი შეცდომა. თუ თქვენ მართლა უღირსათვლით და მწამებთ აუგს, იცოდეთ, რომ ღმერთმა გამღუნა მე და გამხვია თავის ბადეში. აჰა, ძალადობას ვჩივი და პასუხს არავინ მაძლევს. შველას ვითხოვ და არ არის სამართალი. გზა გადამიღობა და ვეღარ გადავდივარ. ბნელი დაამკვიდრა ჩემს ბილიკებზე. დიდება წამართვა და თავზე ითამხადა გვირგვინი. ყოველ მხრივ დამაქცია და წასული ვარ. ხესავით ამომიძირ გვაიმედი. თავისი რისხვა დააგზნო ჩემს თავზე და შემრაცხა თავის მტრებს შორის. ერთად მომადგნენ მისი ურდოები და მოასწორეს ჩემსკენ მომავალი გზები. ჩემი კარვის გარშემო დაიბანაგეს. მოძმენი მომაშორა და ჩემი მცნობელნი გამიუცხოვდნენ. მახლობელნი განმიდგნენ და მეგობრებმა დამივიწყეს მე. ჩემი სახლის მდგმურები და მხევლები უცხოთ მიყურებენ. უცხო თესლი შევიქენი მათ თვალში. სახურს ვეძახი და ხმას არ მცემს. ბაგით ვევედრები. ჩემი სუნთქვა შესძაგდა ჩემს ცოლს და ჩემი სუნი ჩემს ნაშიერთ. ბავშვებმაც შემიძულეს, წამოვდგები და შეურაცმყოფენ. მომიძულეს ჩემმა გულითადმა მეგობრებმა და ინც კი მიყვარდა მტრად გამიხნენ. ტყავში და ხორცში ჩამილბა ძვლები. კბილების ტყავიღა შემრჩა. შემიბრალეთ, შემიბრალეთ მეგობრებო, რადგან ღვთის ხელი შემეხო მე. რატომ მდევნით ღმერთივით და რატომ არწღებით ჩემი ხორცით? ოხ, ნეტავ დაიწერებოდეს ჩემი სიტყვები, ნეტავ ჩაიბეჭდებოდეს წიგნში. ბკინის საჭრეთელით ამოიკვეთებოდეს ტყვიაზე ან კლდეზე სამარადისოდ. მაგრამ ვიცი, ცოცხალია ჩემი გამომხსნელი და საბოლოოდ აღიმართება მიწაზე. და როცა დაიშლება ეს ჩემი კანი, უსხეულ მყოფელიც ვიხილავ ღმერთს. მე თავად დავინახავ მას და ჩემი თვალები იხილავენ არასხვისნი. გული დამელია მკერდში მოლოდინით. თუ იტყვით, რას ვდევნითო მას და საქმის ფესვი მასში იპოვებაო. მახვილს მოერიდეთ, რადგან რისხვა მახვილის სასჯელი, რათა იცოდეთ, რომ არის განკითხვა.